ქართული ოცნებიდან მე მივესალმები ანრის დიდი მადლობა რომ გვერთობით პირდაპირ ეთერში ჩვენ ასეთი რეალობა მივიღეთ რომ ადამიანი რომელიც რამდენიმე თვეა დგას ქუჩაში და მართავს აქციებს და ეძებს სამართალ საქმეზე რომელიც მისი შვილის კვალობას უკავშირდება დღეს არის თავად დაპატიმრებული კადრებშიც ნახეთ ის რაღაც ფიზიკური ეს ვთქვათ დაპირისპირება არის პოლიციასთან მისი მხრიდან კი ნამდვილად ჩანს ეს კადრებში მაგრამ აი ამ რეალობას თავად როგორ შეაფასებთ რომ სარალიძის საქმეზე არა მაგრამ ზაზა სარალიძე დაკავებულია დღეს რომ ასეთი რეალობა მიიღო მამამ რომელიც რამდენიმე თვეა ეძებს მისი შვილის საქმეზე სამართალს დიანა მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. პირველ რიგში ალბათ ხარვეზი არის ცოტა ცუდად მესმის თქვენი ხმა შორიდან, იმედია გასწორდება. რა შეეხება ამ კონკრეტულ ფაქტს, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ამ საკითხზე. მე ვიყავი საგამოძიებო კომისიის წევრი და შესაბამისად მე მაქვს ინფორმაცია იმ მასალებზე დაყრდნობით, რაც მოხდა და ჩვენ ყოველთვის ვამბობდით იმას, რომ ადამიანურად ჩვენ უსამძიმრებთ ამ ოჯახს და გვესმის ადამიანურად მამის დამოკიდებულება, რომელსაც გასაგებია, მაგრამ გზნობებზე ხელისუფლების მხრიდან საუბარი მაშინ როცა დიახ გისმენთ, მაგრამ აი გზნობებია და თანაგზნობა აქვს თავარი თუ სიმართლის დადგენა საქმეზე. რა თქმა უნდა, ოჯახმა უნდა იპოვოს სამართალი, პასუხი უნდა გაეცეს ყველა შეკითხვას და შესაბამისად ეს უნდა მოხდეს კანონიერი ფორმით. ამ ქვეყანაში არავინ არ უნდა იძალადოს პოლიციელზე, არავინ არ უნდა დაესხას თავს პოლიციელს და თქვენ რაც აღნიშნეთ, ეს შეტაკება კი არისო. არავის არ მოუხდენია ბატონი ზაზას მიმართ მეუყურე კადრებს პოლიციელების მხრიდან ადგილი არ ქონია არანაირ შეტაკებას პირიქით პოლიციელი რომელიც თავისი სამსახურებრივი საქმიანობის შესრულების დროს ისე რომ კონტაქტშიც არ იმყოფებოდა ბატონ ზაზასთან ბატონი ზაზას მხრიდან გახდა თავდასხმის ობიექტი და შემდგომ მუშტებით ურტყამდა მას. ეს არის ძალიან ცუდი ფაქტი. ეს ჩვენ ვიცით რომ პოლიციელებმა ბევრჯერ მოითმინეს შვილმკვდარი მამის მხრიდან თუნდაც შეურაცხყოფა და ყველამ კარგად ვიცით ეს კადრებიც, თუმცა ყველაფერს აქვს საზღვარი. ჩვენ ვცხოვრობთ სამართლებრივ სახელმწიფოში, სადაც არავინ არ უნდა გაბედოს პოლიციელზე ასეთი ფორმით თავდასხმა მის მიმართ ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფის განხორციელება. აი მის მხრიდან ეს აქციელი არ ვიცი კონკრეტულ შეფასებებში აღარ შევალ, ვინაიდან ეს არის სამართლებრივი პროცედურა. ჩემთვის ეს უკვე არის სამართლებრივი საკითხი. კი, მაგრამ აი იმაზე რა სიტყვით? აი ყოფილი პრემიერი და თქვენი პარტიის ლიდერი გუშინ წინ მედიასთან შეხვედრის დროსაც და დღესაც საუბრობს რომ თითქოს ეს საქმე თითქოს კი არა რომ ეს საქმე ბოლომდეა სასამართლოში მისაყვანი, მაგრამ თქვენ ხომ გესმით სასამართლოში არის საქმე მისული სასამართლომდე ისე როგორც ის პროკურატურიდან გაიგზავნა და იმ საქმეზე არის ახლა მეორე ინსტანციის სასამართლო ხოლო პრეტენზიები რომელიც არსებობს ამ საქმის მიმართ აი ამ ძირ საქმეს კი არ ეხება იმას ეხება რომ ეს ძირი საქმე ასეთია როგორიც არის ანუ ის რომ იქ სასამართლო პროცესი გრძელდება ეს ცვლი ის აი პრეტენზიებს აი ვინ რას უნდა დაელოდოს აი რას უნდა დაელოდოს ზაზა სარალიძე აი რა შეიძლება შეიცვალოს მეორე ინსტანციაში დიანა არა გაქვთ როგორც ჩანს ინფორმაცია რა საქმე განიხილება სააპელაციო სასამართლოში ძალიან ზუსტად მაქვს ინფორმაცია როგორც ჩანს არ გაქვთ არ მოგაწოდეს სრული ინფორმაცია ვის უნდა მოეწოდებინა კითხულობ და ვეცნობ ვის უნდა მოეწოდებინა დიახ გისმენთ ძალიან მარტივია ამის გარკვევა სასამართლოში განიხილება საქმე არსებითად იმ საკითხთან მიმართებაში რა საკითხებიც გაასაჩირო პროკურატურამ კერძოდ ის რომ პროკურატურა ედავება ორ პირს მკვლელობის ჩადენას ეს არის ძალიან მთავარი ამითი დიახ ზუსტად ამაშია საქმე ბატონო არის რომ ამ პირის გარდა სხვა პირებზე საუბრობს დაზარალებული ეს გარდაცვლილის მამა მოკლულის მამა ვერ ვისაუბრებ ესე თუ არ დამაწდით დიანა
დიდი ბოდიში, მაგრამ ვერ საუბრობ ესეთ. ხო, ჩემს წამოწყებაზე თქვენ შეკითხვას მისვამთ და აზრს ვერ ვასრულებ ასე. ძალიან კარგად ასრულებთ, გაქვთ ამის საშუალება, ძალიან გთხოვთ პრეტენზიული ნუ გახდებით პარტიის ლიდერი ვით გისმენთ. Ара, ყველა ჩემს დაწყებულ წინადადებაზე კითხვას მისვამთ და რა შუაში აქვს პრეტენზიები. გისმენთ. აქ საუბარია იმაზე, რომ სააპელაციო სასამართლოში განიხილება საქმე არსებითად და მხარეები დაობენ იმას, რომ ამ შემთხვევაში პროკურატურა დაობს იმას, რომ ორმა პირმა განახორციელა ჯგუფურად დავით სარალიძის განზრახ მკვლელობა. ამას ედავება პროკურატურა. შესაბამისად პროკურატურა უნდა დაადასტუროს მტკიცებულებს დაყნობით ეს ყველაფერი და თუ დადასტურდება, მაშინ პასუხი გაეცემა იმას, რომ თუ ვინ არის დამთავრებული განზრახი კლუბის ჩამდენი პირი. ეს არის საკმ თავარი, ამიტომ რას უნდა დაელოდონ და რა არის შეკითხვა და რას უნდა გასცენ პასუხი? აი ეს არის ის, რომ უნდა დაველოდოთ ყველა ჩვენ, მათ შორის თქვენც, მათ შორის მეც, რომ ვისაც გვაქვს ინტერესი ამ საქმისადმი, გამოიტანოს სასამართლომ გადაწყვეტილება, ვის პოზიციას გაიზიარებს, დაცვის თუ ბრალდების. ბატონო, არის, აი სწორედ ამაზე ვსაუბრობ. ორ პირზეა საუბარი და პროკურატურა ასაჩივრებს. ძალიან ცუდად მესმის თქვენი ხმა, დიანა, უკაცრავად. ტექნიკურ პროდიუსერებს თხოვ, რომ ბატონ მანრიმ კარგად გაიგონოს ჩემი ხმა. პროკურატურა ასაჩივრებს და მე შემდეგ ინსტანციაში განიხილება, არის თუ არა მკვლელი კონგუჯუ და გბუ. არადა პრეტენზიები ოჯახის, მათ შორის კომისიის, მათ შორის აი ამ კომისიის მუშაობის მანძილზე დაგროვილი, არის სხვა მიმართულებით, რომ სხვა პერსონაჟები რატომ არ არიან აი ამ შეყვანილი აი ამ საქმეში. ანუ ძირის რაც განიხილება შემდეგ ინსტანცია, ამაზე კი არ არის პრეტენზიები. პრეტენზიები იმას თუ როგორ მომზადდა და რა საქმე მივიდა სასამართლომდე. აი ამაზეა მთელი ისტორია, ამაშია და არა იმაში თუ რა შეიძლება გამოიძიოს სააპელაციო, რა შეიძლება დაადგინოს სააპელაციო სასამართლომ. აი ამ ფორმულირებაში არ მეთანხმებით? ნახეთ, დიანა, აქ არის ორი საკითხი. პირველი, პროკურატურა ედავება ორ პირს განზრახ დამთავრებულ მკვლელობას ჩადენილს ჯგუფურად და ეს საქმე განიხილება დღეს სააპელაციო სასამართლოში. ის კითხვის ნიშნები, რომელიც გაჩნდა სხვადასხვა პირებთან მიმართებაში, ეს არის კიდევ ცალკე გამოძიების საკითხი, რომელიც მიმდინარეობს და რომელიც მტკიცებულებების და არსებობის შემთხვევაში პროკურატურა ვალდებულია წარმართოს ეს საქმე, თუ კი ექნება მტკიცებულებები სასამართლოში. აი ეს პროცესი არ შეჩერებულა. ჩვენ მოვუწოდეთ შესაბამის სამართალდამცავ ორგანოებს, მათ შორის ჩვენს მიერ შემუშავებულ დასკვნაში და პარლამენტის მიერ მიღებულ დადგენილებაში, რომ აუცილებელია მკას როლის გამოკვეთა ამ მკვლელობის ეპიზოდში. ჩვენ მოვუწოდეთ, ჩვენ ამაზე ვახორციელებთ კონტროლს და ჩვენ გვექნება შეკითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ რა პროცესი მიმდინარეობს. ანუ ეს ნიშნავს, რომ სასამართლოსკენ კი არ უნდა იყოს ფოკუსი და რა ხდება? არამედ საგამოძიებო ორგანოებისკენ და არა სასამართლოსკენ, როგორც ივანიშვილმა მოგვიწოდა. ეხა კიდევ ერთი დეტალი. ივანიშვილი დღეს საუბრობს, რომ სარალიძე იქ ადგილს უკავებდა ნაციონალურ მოძრაობას და მის ამ კავშირებზე და კონტაქტებზე მიანიშნებდა. თქვენს ფიქრობთ, რომ ის რეალურად ამისთვის დგას ქუჩაში 50 დღე, რომ ის რომელიღაც პოლიტიკურ პარტიას პოსტსაარჩევნო აქციებისთვის ადგილს უთბობს? ჩვენი ერთობლივი საერთო პოზიცია ის, რომ ამ ადამიანმა უნდა ნახოს სამართალი და ბატონ ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუშიც ამაზე იყო ყურადღება გამახვილებული, რომ სამართალი უნდა აღსრულდეს და ეს ტრაგედია, რომელიც ამ ოჯახს დაატყდა თავს, რა თქმა უნდა ამ ყველა შეკითხვას უნდა გაეცეს პასუხი. ეს იყო ერთმნიშვნელოვანი პოზიცია ყველასი და რა თქმა უნდა ბატონი ბიძინა ივანიშვილის. რა შეეხება იმას, რომ ოპოზიციურმა ძალებმა, განსაკუთრებით კი ნაციონალურმა მოძრაობამ ეს ყველაფერი გამოიყენა სათავისოდ და მათ შორის ხშირ შემთხვევაში ბატონის ზაზას ბოროტად გამოყენებაც ხდებოდა და ხდება, ამაზე არ ამგონია ვინმე დაობდეს. ეს სასახა და საზოგადოებისთვის ნათელია.
Բատոն անրի, զոգադետ ռոգոր շիա պասեպտիտ իվանիշույլիս տղեվանդել կանցխադեպեպս, միսի տավդասխմիս ադրեսատի գաղտա էկա գիգահուրի ասև է գիախ ուխաշույլի ռոմելից տավա դերդրոս իխո միսի մրջևելի դա մարջու Ռոմելից դղես միմ դինարով դա պիրդապեր եթերշի, դա պակտ իարիս իսրոմ, բատոնլի բիզինը իվանիշուլիս ինտերվույ իղո ամոնց ուրավի, իղո գուրծրպելի, դա բատոնի բիզինը ավիս սազոգադոյապաս, չոյն սազոգադոյապաս, ե չեմ թույս ես ալի եմ նիշլովանի էր, ոտեսաց մարդվելի արդի իս թամջդոմար է, ասե գուլծպելած սավուբրով, սազոգադոյպիսին աշէ, սակութարի խալխիսին աշէ, իմ սակիտխեպս է, ռոմելից նիշլովանի է կեղնիստույս, գանախլեպա, մորի գիտսուլեպեպի, գաջանսաղեպակ իդե ուպրով պրոցեսեպիս, մարդվելի գունդիս ուպրով էպեկտուրովա թելիրի գիսակիտխեպիս գադացխոտիս թվասազրիսիտ, ռած թլիանով բաշի ունդ այսախոս չոնի սազոգադոյպիս գակոտրեպուլի, ձալար, ումասաց առանայիրի, պոլիտիկուրի, ամբիցիա, վեղար եքնեպա, ռոգործ կվեղնի շիգնիտ, ասև խազգասասմելի է, կվեղնիս պարգլեպս գարետ, պակտի ուրադ մաս, իսև ռոգործ միս ձալաս, չխալեպշի ձալաս, չոնի դասավուլելի արդնի օրեպիս մխրիտան, ամերիկի շերտեպուլիշ ատեպիս մխրիտան, էվրոկավշիրիս լիդերեպիս մխրիտան, էվրոկավշիրիս կոյխնեպիս լիդերեպիս խրիտան, մաս աղարանայիրիմ, խարդաճերը արգահաչնի չոյնի դասավոլելի պարտնի օրեպիստույս, ամերիկի շերտը բուշտատեպիստույս, էվրոկավշիրիս կոյխանեպիստույս, մարդվելի լիդերեպիստույս, էչոյն է բինը նացիոնլ մոզրավովիստը սաղակաշուրիս, ռիալուրի սախեր, ասա ծարմուադ Ես նիշնավ սիմասրով, իտպիս նիշրովիցքի աղարջնդեպա, սաղակաշուրի դեստրուկցիրովաստան դա նացրով միղացա սատրուկցիրովաստան միմարտեպա։ Վերապրի տղտեպի ես տկեն գակետիլ շոբի լեպտ անու իսրոմ իսինից ուդե, այն ռոմ պարդարոմ այխադա իմ պարտիաս ես տկեն թույս սարիս բենևիտի, այ� Ես նիշնովանի է, դիանա, ես նիշնովանի է, չոնի դասավլելի պարտնիոր է բիստույս, ես ալիան նիշնովանի է, չոնի դասավլելի պարտնիոր է բիստույս, ամերիկի շերտեպուլիշ դատա է բիստույս, Եվրոպիս կեղն է բիստույս, մատի, թու ռամդենատ արա ադեկվատուր մոձրավոբաս թան կոնդա չույն ադգիլի, նացիոնլ մոձրավոբի սախիտ, միսի լիդերթան, սաղակաշուլթան, ռոմլեպից պակտի ուրատ կոյխանաս դեստրուկցիուլատ մարդավդունեն, դանաշավոլոբրիվատ մարդավդունեն Դիդի մատլովա։ Հաչ եխեպա ացնխոս, դա հաչ եխեպա մումավալս։ Չու են կիտավերտխել վիխիլ է, թամ ինտերույի ուշտ է, մովիսմին է տխելամ, մարդվելի պարտիս թամջդոմարիս խրիդան, իս նիշնլովանի գզանուլ է բիրոմ ուպրո էպեկտուրովաս, իսրոմ գունդի իխոս ուպրո մոգնիլի, ռիագիրև դիս ուպրո սրապատ, դա գադացխոտել է մի իղեմոտես էպեկտուրովաս սրապատ, ես արի ձալիան նիշնլովանի, իսրոմ նիշնլովանի է, դա այուցիլեբելի է, բևրի էկոնոմիկուրի Հոտեսաց սավուբարի իխո, աբաստումանշի, սավուբարի շեղխո, էլեկտրոմոբիլեմիս շեղխանաս, ռոմսաց իգի միսի խարջեպիտ, գայնախործի էլեպս, դիախ, դիախ. Դասրուլ է տուգնեպավտ։ Ես արիս նիշնլովանի գզավնելի, իսայուրոգորդ չու
შემდგომი განვითარებისათვის ბევრი ეკონომიკური პროექტის განხორციელება, ის რომ გუნდი და ვერტიკალი იყოს უფრო მყარი და ვერტიკალი და მენეჯმენტი იქნება გაუმჯობესებული, ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ყველაფერს ჩვენი საზოგადოება ძალიან მოკლე დროში იგრძნობს საკუთარ თავზე და ეს არის მნიშვნელოვანი გზავნილი, რომ ჩვენმა საზოგადოებამ იცოდეს თუ რას ნიშნავს ზრუნავდეს საკუთარ საზოგადოებაზე და იყო მართალი საკუთარი საზოგადოების წინაშე და ეს გზავნილები არის ძალიან მნიშვნელოვანი მოტივაციის შემძენი ყველა იმ პირისთვის, ვინც ასე ელოდებოდა ამ ინტერვიუს და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ოხანაშვილის ჩვენს მიერ მხარდაჭერილი კანდიდატი. დიდი მადლობა ანრი ოხანაშვილს, ის ქართულ ოცნებას წარმოადგენს. ასეთ ევროპულ წინასაარჩევნო კამპანიას ატარებს. გასაგებია. დიდი მადლობა მას. დღის ამბები დასრულებულია, ჩვენი სამუშაო კვირა